გემახსოვრებათ იყო პეტიცია პანთეონის მოწყობის შესახებ ოზურგეთში. სწორად მოიქცა მაგ შემთხვევაში საკრებულო რო არ გაგაკეთა პანთეონი რა. ჯერ დავაგროვოთ. ხო და მერე დავმარხოთ. და მერე პანთეონი. ვის მარხავ? ეგ უფრო ლოგიკური. ანუ საპატიო თუ არ ყავს ვის მარხავ, ხო რად გინდა პანთეონი? ხო არ ყავს ეხლა რად გინდა ეს პანთეონი, რა ვიცი. კორუფცია იკითხე შენ პანთეონის მოყვედრა. პანთეონზე რო ჩალიჩო. აი, ასე რო ქვია, რომ აი ოზურგეთის მუნიციპალიტეტის პანთეონი. კლიკ, კორუფცია. კაროჩე, რა, რო ჩალიჩო ადგილს. სამუშაო ადგილებიც შეიქმნება, ერთი აიპი დაგვემატება. კი ბატონო, აიპი პანთეონი ოზურგეთი. ოზურგეთის პანთეონი და კი. აუ შენ მერე ნახე მაგის პოსტები შენ. ამის დაკრძალვას დაესწრნენ. ყველა მოადგილე აბსოლუტურად. თვითონ პანთეონის პოსტი რო იქნება, რომ დღეს ჩვენს შემოემატა. ღვაწმოსილია. ბოლოში იქნება ასე. გუბერნატორი, მოადგილეები, მერი, მოადგილეები და ბოლოს დასუფთების სამსახურის თანამშრომლები. მერის მოადგილეებზე რო იქნება, რომ ანუ მერი და გუბერნატორი ვიღაცებთან დაესწრო ჭირისუფალთან ერთად და მოადგილეები მესაფლავეებთან ერთად დაესწრონ. მესაფლავეები დასუფთების სამსახური. ხო.